გამარჯობით, ვიყოთ მეგობრებო. Დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც შეძლო დანახა წინა გადაცემა, წინა სამშაბათის გადაცემა, სადაც მე სოციალური დემაგოგიის, მეცნიერების როლის, მეცნიერების პასუხისგებლობის და განვითარების ბიუჯეტის თაობაზე ვისაუბრე და არა მარტო. Მე შევეცდები, რომ ბევრი რამ იქ რაც ჩვენ შემოვიტანეთ, მომდევნო გადაცემებში გავშალოთ უფრო, რომ მომდევნო კვირიდან ჩვენ ვიწყებთ ლოკალური პრო 5 წუთი ერთი პროგრამის წარმოდგენა. ჩვენ 50-მდე პროგრამა გვაქვს და შევეცდებით, რომ თუ ყველა არა, ძირითადი პროგრამები მაინც წარმოადგინოთ, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა ძალიან ლაკონურია, ძალიან კონკრეტულია, რომ ჩვენ გვჭირდება უპირველესად ყოვლისა სასურსათო უსაფრთხოების პროგრამა. დღეს ქვეყანას ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად უნდა ქონდეს წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ საქართველო, ეს არის სამარცხვინო მდგომარეობა და საქართველოს დამოუკიდებლობის მთელი პერიოდის მძიმე დამღა, რომ 80% საქართველოში დღეს ჩვენი კვების პროდუქტები არის გარედან შემოტანული. ჩვენ ვერ შევძელით, რომ მსოფლიო სტანდარტების დონეზე ვაწარმოოთ ბევრი რამ, მაშინ როდესაც ჩვენი მიწა, წყალი, ჰაერი და სითბო უნიკალურია და ყველა ამბობს, რომ იმ პარამეტრების მიხედვით, რომელიც ჭირდება სოფელს, რომელიც ჭირდება განვითარებას, საქართველო ერთ-ერთი ყველაზე პირველია, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია, რომ მომავალი აქვს რესურსების ქვეყანას და რესურსების ქვეყანა სწორედ საქართველო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანაა რესურსების. ტყუილია, როცა საუბრობენ იმაზე, რომ ვიღაცას ნავთობი აქვს, ვიღაცას გაზი აქვს. საქართველოს აქვს მსოფლიოს მომავლისთვის უპირველესი რამ წყალი. Da, ეს არის დიდი რამ. Საქართველოს აქვს შავი ზღვა. Nico Nicolaadze-m გამოკვეთილად თქვა, რომ ყველაზე დიდი მეგობარი საქართველოსი არის შავი ზღვა. Პოტენციალი, რომელიც შავ ზღვას გააჩნია, ეს ეყოფოდა ერთ-ერთ სახელმწიფოს და არა თუ ისეთ მცირე რიცხოვან ქვეყანას და ფართობით მცირეს, როგორიც საქართველოა. Ჩვენ უბრალოდ გვჭირდება რა, სწორედ მეცნიერების მონაწილეობა, სწორედ მეცნიერული პროგრამების რაც შეიძლება ხალხამდე მიტანა და რაც შეიძლება მეცნიერების ჩართვა სწორედ იმაში, რასაც ნიშნავს განვითარების პროგრამები. Მე მძიმე რამ თქვი წინა იმაზე და უბრალოდ ყველას, ვინც თქვენ შეფასებები გააკეთეთ, ზოგიერთი რამ მირჩიეთ, მე ვიზიარებ იმას, რომ აი ჩვენ ვამბობდი, რომ ჩვენ გვჭირდება უნდა მოხდეს იმის შესწავლა, როგორ ესე იგი ნულოვან აუქციონზე ვინ მოამზადა ეს დოკუმენტები, ამის შესწავლა უნდა მოხდეს და ვინ საქართველოს ენერგეტიკა, ვინ წაართვა საქართველოს ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით და ვინ გადაცა რუსეთს, ეს იყო ყველაზე მზაკრული, ყველაზე მძიმე გადაწყვეტილება, როგორც ნულოვანი აუქციონი, ასევე ეს შეეხება ჩვენს ენერგეტიკას. Მე ამავე დროს მიმაჩნია, რომ ვინ დათმო შავი ზღვის პოტენციალი, ბევრი რამ დაკარგული გვაქვს, თევზის ჭერით დაწყებული, დამთავრებული უამრავი რამ, ჩვენ გემები აღარ გვაქვს და არაფერი და არა და ერთ-ერთი ძლიერი ვიყავით. ძალიან ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უნდა მოხდეს შესწავლა, ვინ გასცა ეს ტყეები 59 წლით და 99 წლით, ძირითადში ჩინელებზე და მერქანი, რომელიც ყველაზე ფასეულია თელ მსოფლიოში, აი ეს არის სწორედ ქართველებს აღარ ეკუთვნის. ვინ გააკეთა ის, რომ ჩვენი მთავარი საბადოები, რომელიც დაკავშირებულია როგორც მარგანეცთან, ასევე ოქროსთან, ეს პრაქტიკულად ქართული აღარ არის. Vin șezulo, vin asetim zaprului gadați codilebe, vin miigo, sa cartulul suis. Zalem bevri, vin zez gadați codilebe, vin miigo, isini dres, isem helke la obenda politica și arian. Și el vada perese nu da gavar piut. Mesnireps, amaze, tavis dascune viact, truda dro, ci un vada peramas vetuit, ha, sa zugaduiba svetuit, ci un cerdeba ubraut, isrom, იყოს რაც შეიძლება ვთქვათ ფართ მოიცვას მთელი საქართველო და არა მარტო საქართველო, მთელ მსოფლიოზე მუშაობდეს ტელევიზია, ქართული ტივი, ამ დიდი მამულიშვილების მიერ დაარსებული ტელევიზია. მადლობა ყველას, ვინც ამ ტელევიზიას ეხმარება. მე კიდე ერთხელ გამოკვეთილად ვამბობ, არის პროგრამები, არის ხალხი. საჭირო არის, რომ ხალხს იმედი მივცეთ, ეს დეპრესია წაიჩალოს ხალხში და ხალხს ნუ გონია, რომ რომელიმე იმ პოლიტიკურ პარტიაშია გადარჩენა, რომელიც დღეს
როგორც თქვენ ასპარეზია, ხმამაღლა ვამბობ, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას დღეს ქვეყნის გადარჩენა არ შეუძლია. ჩვენ ამ პარტიებს თანამშრომლობა არ შეუძლიათ. ცალ-ცალკე არც ერთ გადარჩენა არ შეუძლია. აი სწორედ როცა თანამშრომლობა არ შეუძლიათ და ცალკე არც ერთ გადარჩენა არ შეუძლია, თუმცა ყველა ატყუებს ხალხს, რომ მე ვარ ყველაფერი, ოდეს არის ყველაფერი ტყუილი, სწორედ ამიტომ ამბობს მეცნიერთა კონგრესი, რომ პიროვნებათა პარლამენტი, ანტიკორუფციული პარლამენტი, აი როგორც ვამბობ, მოაზროვნე ადამიანების, მოაზროვნე კაცების პარლამენტი, აი მისი შექმნის პრინციპები ჩამოყალიბებულია სწორედ ამ პროგრამებში დევს, ნელ-ნელა ჩვენ ყველაფერ ამას საზოგადოებას კიდე ერთხელ გავაცნობთ. მთავარია, რომ რაც შეიძლება ბევრს კონდეს საშუალება, რომ ნახოს ეს ყველაფერი ტელევიზიით. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ თუ თქვენთან არ არის ესე იგი საშუალება იმისა, რომ რეალურად აჩვენოს ამ ტელევიზიამ, უნდა იმ საგაბელო ტელევიზიაში მოითხოვოთ, რადგან სატელიცია უკვე ტელევიზია ქართული ტივი კანონის მიხედვით ყველგან ეკუთვნის, რომ ტელევიზია ყველა საგაბელო, ამ ტელევიზიას ყველა საგაბელო მაუწყებელი თუ პროვაიდერი უნდა ავცელებდეს. ეხლა მე ისევ დავბრუნდები მთავარ თემასთან და ხალხმა გვირჩია ჩვენ, რომ დაამატეთ, ვინც ვაუჩერები შემოიღო, ანუ პრაქტიკულად შეაფასეს საქართველოს ქონება და საქართველოს ბანკებიდან გამოტანილი სესხების გამო რაც არის ჩადებული ქონება, ეს გაცილებით მეტია, ვიდრე მაშინ ვაუჩერზე გაიყიდა. მაშინ გაცილებით უფრო მეტი ჰქონდა ჩვენ ქონება. წარმოგიდგენიათ, როგორ მოვექეცით ჩვენ საქართველოს შონებას. ვინ გამოიტანა ეს კანონი ვაუჩერების თაობაზე და ვინ შეაფასა ეს საქართველოს ქონება ისე იაფად, ვინ დაარიგა ეს ვაუჩერები, რომელიც ერთეული ადამიანების ხელში მოხდა. ჩვენ იმიტომ კი არ გვჭირდება ამის ანალიზი, რომ ვინმე დავიჭიროთ ან რევოლუცია მოვახდინოთ. ჩვენ გვჭირდება ამის ანალიზი, ხალხმა იცოდეს, ვინ არიან ისინი, რომლებაც ეს დიდი სიმდიდრე ხალხის მიერ შექმნილი ჩაიგდეს ხელში. ეხლა ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ ის ხალხი ის მაინც გააკეთეთ, რომ სამუშაო ადგილები შექმნით. და ეს არის მნიშვნელოვანი მიმართულება, მნიშვნელოვანი ესე იგი, რომელსაც მეცნიერთა კონგრესი თავაზობს საზოგადოებას. ჩვენ წინა გადაცემაში ძიმე რამ შეფასება გავაკეთეთ. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა იმის თაობაზე, რომ ძალიან ბევრმა შეაფასა ეს, რომ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გამოსვლა იყო სამშაბათის, ანუ ფიქრი ამოძრავებული მომავალი ამ პროგრამიდან ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო იყო წინა გადაცემაო. მეს დიდი მადლობა ყველას, მე რამდენჯერმე მოისმინებ თვითონ ეს გადაცემა, დღესაც როცა ვემზადებოდი ამ გადაცემისთვის, მე არ მინდა რომ იმ თემებს ისევ დაუბრუნდე, მაგრამ მომავალში ბევრ რამეს გავშლით ჩვენ. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ესე იგი, ნახეთ ბატონებო, გასულ წელს ჩვენ ვთქვით, სოციალური ბიუჯეტი არის დამღუპელი ქვეყნის. ფულის განაწილება მხოლოდ იმაზე, რომ ვის უჭირს და ესე იგი ამ მიმართულებით სვლა, ეს არის კატასტროფა ამ ქვეყნისთვის. დღეს ყველაზე მძიმე კატასტროფად ის მიმაჩნია, როცა ამბობენ, რომ ესე იგი ჩვენ სოციალური ბიუჯეტი 600,000 კაცი გვყავს სოციალურად დაუცველი და სახელმწიფო მას ყოველთვიურად რაღაც თანხას უხდის და ამბობენ, რომ მილიონამდე უნდა გავზარდოთო. ეს არის დამანგრეველი, დამღუპველი. მე ვიღაცას გონია, რომ 200-300 ლარი გადაარჩენს, ის 200-300 ლარი არც მას გადაარჩენს და ქვეყანასაც ანგრევს. ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ 200,000 კაცზე მეტი არ უნდა იყოს სოციალურად დაუცველი ამ ქვეყანაში, ამ მოცულობის ქვეყანაში. მით უფრო ყველა მთავრობა დღემდე იძახდა, წარმატებული ვართ, კარგად მუშაობ, წინ მივდივართ, პროგრესია, თუ ასე მივდივართ წინ. კი, მაგრამ სოციალურად დაუცველების რაოდენობა როგორ იზრდება? ჩვენ ვამბობთ, რომ 200,000 მეტი არ უნდა იყოს. დანარჩენი, ვისაც თქვენ აპირებთ, რომ 800,000 კაცი ჩვენზე უკეცად იციან, მათ საქმე როგორ უნდა გააკეთონ და სწორედ ისინი ფერმერებად უნდა ვაქციოთ. ეს არის პროგრამა. პროგრამა, რომელიც ამბობს იმას, რომ 80% კვების პროდუქტები ჩვენთან უნდა იყოს მოყვანილი. სასურსათო უსაფრთხოება ნიშნავს, რომ 100% ვაკმაყოფილებდეთ საკუთარ მოთხოვნილებას ჩვენ და ჩვენ შეგვიძლია 10 მილიონი მოსახლეობის გამოკვება ძირითადი პროდუქტების მიხედვით. ეს
ძალიან სერიოზულად დამაფიქრებელი უნდა იყოს. Მე მაინც ვერ გავწდი იმ წინა თემას და ვამბობ იმას, რომ ჩვენ გვჭირდება განვითარების ბიუჯეტი და არა სოციალური ბიუჯეტი. Სოციალური ბიუჯეტმა საქართველოში წარმოშვა, ამ ბიუჯეტმა წარმოშვა სოციალური დემაგოგები. Სოციალური დემაგოგიით არის ავსე დღეს ყველა პარტია. Სოციალური დემაგოგია გახდა ხალხის მოტყუების. Გავიხსენებთ კიდე ერთხელ, ეხლა ბევრმა მომწერა, 1 მილიონი სამუშაო ადგილი. Ტყუილი იყო მოქალაქეთა კავშირის? Ტყუილი კი არა, ეს იყო დანაშაული. Იმიტომ რომ 1 მილიონი სამუშაო ადგილი კი არ შეიქმნა ქვეყანაში. 1 მილიონი სამუშაო ადგილი ჯართად გაიყიდა და 1 მილიონი ადამიანი ქვეყნის გარეთ გაუშვით. Იყო ასეთი წამოწყება, რაც ხალხს როგორ ატყუებდნენ, რომ საქართველო კორუფციის გარეშე. Ტყუილი, კიდე უფრო გაღრმავდა მაშინ კორუფცია. საქართველო შიმშილის გარეშე. Გაიზარდა მუშიმშილეთა რაოდენობა, გითხარით, 100,000 იყო თავიდან სოციალურად დაუცველი, დღეს 1 მილიონზე ლაპარაკობენ უკვე თვითონ. ეს ხო წარმოგიდგენიათ რა მოხდა? Ანუ აი რასაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ თქვენ ძალიან კარგი პროგრამები გაქვთ, მაგრამ დაანებეთ ამ პროგრამებს თავი, მოიგონეთ კარგი ტყუილი, დააჭუნეთ ხალხი ამ ტყუილში, გაიმარჯვებთ არჩევნებში, ფულიც მოვა, ბევრი მხარდამჭერის გაგიჩნდებათ ყველაფერი. Ჩვენ მივდივართ საპირისპირო გზით. Ვინც 1 მილიონი სამუშაო ადგილი უთხრა, 1 მილიონი მუშევარი და 1 მილიონი ქვეყნის გარეთ გაუშვა. Ვინც უთხრა, რომ კორუფციის გარეშეო, კორუფციაში გადააგდო ქვეყანა. Ვინც უთხრა, რომ შიმშილის გარეშეო, შიმშილში გადააგდო ქვეყანა. Ჩვენ გვჭირდება ეს იყო ყველაფერი სოციალურ ბიუჯეტთან დაკავშირებული და სოციალურ დემაგოგიასთან. Ჩვენ ლაპარაკობთ განვითარების ბიუჯეტზე. Ქვეყანას ჭირდება განვითარების ბიუჯეტი. Თქვენ ყველანი დღეს ტაშს უკრავთ იმას, როცა ლაპარაკობენ, რომ აი უნდა გავზარდოთ მედიცინაზე, უნდა გავზარდოთ ხელფასები, უნდა გავზარდოთ პენსიები. ბატონებო, ეკონომიკა არავინ მოგატყუოთ. ყველა თქვენ ყველა სოციალური დემაგოგია, ვინც გეუბნებათ ხელფას გაგიზდით, პენსიას გაგიზდით, პენსია და ხელფასი გაიზდება ავტომატურად, როდესაც იქნება ეკონომიკა. ქვეყანას არა აქვს ეკონომიკა. რეალურად ნახეთ, გამოქვეყნდა ახლა, რომ ყველაზე დიდი წარმატებული 10 ორგანიზაცია, აქედან 6 არის სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებული. კატასტროფა, ბატონებო. დიდრდებიან ის პიროვნებები, ვინც ამ სათავეში არიან. თქვათ, ერთ-ერთი პირველად დასახელებული არის, ესე იგი, ჯორჯი ერმანგანეზი, რომელიც თურმე სხვაგან ყოფილა რეგისტრირებული, მისი ხელმძღვანელი, ვინც არის ის მილიონერი და 100 მილიონერი კი არა, უკვე მილიარდერი გახდა და ჭიათურა და ზესტაფონი იგივე ტყიბული, ესე იგი, სიღატაკეში იხჩობა. ანუ ერთეულები მდიდრდებიან, ისევ ეს არის სოციალური ხალხის მოტყუება, იმით რომ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი იქნება. ხალხს ეუბნებიან, რომ პური გექნებათ, დანარჩენი მონები ხართ. საქართველოში პური არ არის მთავარი. საქართველოში არის ცხოვრება მთავარი, ცხოვრების დონია მთავარი. ესე იგი, მინდა ცხოვრობდე ბედნიერებით სავსე სამშობლოშიო. ეს რომ დააწერა წიგ სათაურად რომან რურუამ, ეს იყო მაშინ მეცნიერთა კონგრესის ერთი დიდი გადაწყვეტილება, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიცხოვროთ ბედნიერებით სავსე ქვეყანაში. ბედნიერებით სავსე ქვეყანა არ არის ლუკმაპურისთვის მებრძოლი ქვეყანა. ბედნიერებით სავსე ქვეყანა არ არის, როდესაც ხალხი იბრძვის სიცოცხლისთვის. ადამიანები უნდა იბრძოდნენ საკუთარი თავის რეალიზაციისთვის, არა იმისთვის, რომ სიცოცხლე გადაირჩინონ, არამედ საკუთარი თავის რეალიზება მოახდინონ. ეს სულიად სხვადასხვა. სიცოცხლისთვის ბრძოლა, ეს არის სოციალური დემაგოგია, აი სოციალური დემაგოგების მიერ მოგონილი, მაგრამ ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ეს იყოს ინტელექტის ქვეყანა, ინტელექტუალური ქვეყანა, ეს იყოს განვითარებაზე ორიენტირებული ქვეყანა. ეს არის სწორედ ინტელექტუალური რევოლუცია, ეს არის სწორედ ის, რასაც მეცნიერთა კონგრესი ამბობს. მე უბრალოდ იმ დღესაც რატომ ვარ მარტო? ვარტო ვარ იმიტომ, რომ ცნობილ 3-4 აკადემიკოს ეკონომის მე მივმართე და უთხარი, გავაკეთე ძალიან ძიმე დასკვნები. ძალიან ბევრისთვის საწყენი. ბევრს მოეწონა მეცნიერებასთან დაკავშირებით და მე ვთქვი, რომ მეცნიერი არ შეიძლება ეწოდოს მას, რომელიც დითირამბებს უმღერის ხელისუფლებას. მეცნიერი არის ის, რომელიც ხელისუფლებისგან იცავს ხალხს. დღეს ასეთ გაჭირებაში ხალხი ცხოვრობს და ჩვენ ხელისუფლების ტაშისკვლელები კი არ უნდა ვიყოთ, მეცნიერი ვიქნებით თუ პოლიტიკოს თუ ნებისმიერი ვინმე, უნდა დავდგეთ ხალხთან. ხალხის მდგომარეობა არის ურთულესი.
Ჩვენ ამ დღეებში წავიდა ფილმი, ნახეთ ყველამ, ვისაც ამის საშუალება მოგეცემათ და დარწმუნებული ვარ, კინოთეატრები თუ არ გაუშვებენ, ეს იქნება ხელისუფლების გადაწყვეტილება. ემიგრანტის გზა, რას ლაპარაკობენ ემიგრანტები, როგორ ცხოვრობენ ემიგრანტები. Ძალიან სრულმეტრაჟიანი ფილმია, ქალბატონი ნინო ყოლანდარიასი, რომელიც სასურველია ყველამ ნახოს. Ჯერ კიდე არ არის იქ ის იმწვავე მოცემული, რაც ჩვენ ნახეთ საკუთარი, ეს დაუჯერებელია როგორ ცხოვრობენ ადამიანები, ჩვენი ემიგრანტები როგორ ცხოვრობენ გარეთ. Da, mai întâi primele clinobe, romeli cedra, mazalian, adamianul, da, sori poziții, serli gaugzaunes, premier ministru, tiem de cedar, da, arts, premier ministru, misul, da, șehvedraze, romeli emigranta clinobaze, da, arts, pasuhi armiuciat, da, autoveșem, dom, sagare, usak, meta, saminisos, ai, userio, zulesi, principe, bit, ciamogali pe bulicerili, arabi, ger, arabi, tari, pasuhi armiugia, realurat. Emigranții, ქვეყანა გადაარჩინეს, მაგრამ emigranții დღეს ქვეყანას ღუპავენ, იმიტომ რომ იქედან გამოგზავნილი ფულით ცხოვრობს ხელისუფლება, იმყარებს პოზიციას, აწყობს რაც შეიძლება მეტი წავიდეს გარეთ, რაც შეიძლება გარედან მეტი ფული თანხა შემოვიდეს, ან კიდე რაც შეიძლება მეტი უცხოელი შემოვიდეს, იმიტომ რომ ეს უცხოელები აქ სახლებს აშენებენ. მშენებლობაა ერთ-ერთი მთავარი ბიზნესი საქართველოში, მაგრამ მშენებლობის აშენებული სახლების 90%-ს ყიდულობენ უცხოელები. Kutaishi amistin mitres, ertet ყველაზე unikalum, sastumro aiges iranelebma da iranelebit chovroben, 300-400 katsi, Kutaisi sentchi, ertet sastumroshi, 300-400 iraneli. Chinelebma sopeli moatsqes avtomobilu karkhanashi. Arabuli da sopelis gindat isetiram, es imereti shvagulshi, Kutaishi, im kvegle im khadakshi sadats რომლის ეროვნულმა შემოძახილმა ძალიან ბევრი რამ უნდა შეცვალოს ქვეყანაში. Პრაქტიკულად იკარგება ყველაფერი, ხომ? Რეალურად ხედავთ თქვენ ნახეთ ამას ინდუელები, ჩინელები, არაბები, ირანელები, რუსები, ბევრი უკრაინელი წამოვიდა. ემალებიან იქ ჯარს და აქეთ მთელი რესტორნები და ისინი დახსნეს. Da, ისევე ანალოგიურად რა სხვა ქვეყნების თურქეთიდან ძალიან სერიოზული რამ თურქეთში ჩვენები მონურშრომაში არიან თურქებმა ჩვენთან კლინიკები იყიდეს სასტუმროები გააშენეს სასტუმროები იყიდეს აქაც მონებად გამუშავებენ იქეთაც მონები ვარ ეს მე თურქეთს ვებძვი ამით მე ვეუბნები იმას თურქეთს კარგი ხელისუფლება აქვს მე ძალიან კარგად ხედავ იმას რომ როგორ გამაფრთხილეს მე ჩემმა მეგობრებმა თურქეთიდან მითხრეს რომ ნუ ლაპარაკობ ამდენს დიდ გორის ომთან დაკავშირებითო აი ხელისუფლება ეუბნებაო კი ჩვენ ხო ხედავთ აგერ თქვენ დაგიჯერეთო და არ აღნიშნეთო 900 წლისთავი ესე იგი დიდ გორის ომის არ აღნიშნეს იმიტომ რომ არ გაენეწყებინებინა თურმე თურქები მაგრამ თურქეთში ზოგიერთი უღირსი როგორ მიდის პოზიციიდან ხელისუფლებიდან თუ ოპოზიციიდან მიდიან და ეუბნებიან აი ნახეთ ჩვენ როგორი მეცნიერები გვყავს აი ისინი ამბობენ რომ ესე იგი ევროპა და ამერიკა გადაარჩინა და ევროპული ცივილიზაცია გადაარჩინა დიდგორის ომმა დიდგორის ომში ვინ დაამარცხა და აქედან იწყება ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლა იბრძოლეთ რამდენიც გინდათ მე დარწმუნებული ვარ რომ თურქეთშიც და ყველგან მოიძებნებიან პროგრესული ადამიანები რომლებიც სწორად შეაფასებენ იმას რასაც ჩვენ ვამბობთ ეს ისტორია რომელსაც ვერავინ წაშლის ისტორია ის რომ დიდგორის ომით დასავლური ცივილიზაცია გადაარჩინა ესე იგი დავით აღმაშენებელმა 950 წლისთავი ხო ხედავთ უკვე რატო არ აღინიშნება დავით აღმაშენებლის 950 წლისთავი რაიმეს ხედავთ ქვეყანაში თქვენ ხო ძალიან კარგად იცით რომელი ქვეყანაც არ უნდა იყოს ეს საქართველო აღმოჩნდა ასეთი რომელმაც 850 წელი დავით აღმაშენებელი ესე იგი შოთა ვეფხის ყაუსნი შოთა რუსთაველთან დაკავშირებული არ აღინიშნა 900 წელი არ აღინიშნა დიდგორის ომის და 950 წელს არ აღნიშნავთ დავით აღმაშენებლის 950 წელს არ აღნიშნავთ. რატომ? ვიღაც არ გავანაწყენოთ. ვინ უნდა გავანაწყენოთ, ბატონებო? ისინი რომელთა ფულითაც ცხოვრობენ და იმაგრებენ, ტახტს იმაგრებენ ხელისუფალნი ქვეყანაში. ჩვენ არც ტახტი გვინდა, არაფერი არ გვინდა, ჩვენ გვინდა ძლიერი საქართველო. არ შეიძლება საქართველოში ყველაფერი სხვას ეკუთვნოდეს. ყველაფერი სხვას ეკუთვნოდეს. აჭარის აეროპორტები, როგორც თურქული აეროპორტები ისე აღქმული. თბილისის აეროპორტი თურქული კომპანიების ხელშია.
Turkeps uamravi rameebi aq chventan sakartveloshi uamravi rameebi aq taghebuli. Me ver getqvit rom romelime kartvel biznesmens raime seriozuli aqs turketshi. Isini sorad iktsevian adamianuratas da sakhmtsipebrivadat. Chven qvelapers, chven qvelas qvelaperi, chven mkholod natsvlad imisa rom rotsa qvelastvis saqiro gavxtit chven dges. Realurat, nebismieri kveqana mitkharit, Afrikashi ikneba es, Aziashi ikneba, Europashi ikneba, mishnoloba ara aqs amas, mitkharit erti kveqana romlisvisats saintereso ar aris sakartvelo. Sakartvelo soret imitoa, khti esegi khtishoblis tsilkhvedri kveqana imitoa da imitoa uplis kveqana, rom chven ai dadga momenti, rodesats qvelas ar nakhulat chirdebit. Vin romeli sakhentsepots ar unda iqos, didi sakhentsepoebi, Chineti chirdebit. Irani, chirdebit, Turketi, chirdebit, Europa, chirdebit, America, chirdebit, Africa, chirdebit, Ruseti, chirdebit, mezoblebi, Ukraina, zegi, Azerbaijani, Somkheti, chirdebit, magram, chirdebit ertia, da chven kiver vatarebt, chvens gavlenas kiver vaxtent, mi kveqnebs romsa chven chirdebit, isini aqtenen chvenze gavlenas, Chinetma Ugo, șventul zumzimes, am istorit să sargem logadat, s-a dilepat să mă guacerină, heli. Am istorit, moi smini, alie, vizgamusla. Da, mă ocupar, aeroport, porti, cvenia, cveni bevrirame, nu anu, șaviz guis, erterti porti, sada, schvela ze didida, zridida, aurumagheb, da, vasamagheb. Sadmi dis, este în Azerbaidjanși, Azerbaidjani sa, cven, cven, ceva, capikebi, Azerbaidjani didueba. Sora dikcevian. Ianurat ikcevian da chveni khelisupalni ogond azerbaijanlebis khma moipoon iket ogond somkhebis khma moipoon iket ogond puli shemovides garedan shemovides bevri vinme ashendes sakhlebi rom es kho daikts kveqana chven upro mzimerame romelits minda gachvenot ai kho khedavt rogor mdgomareobashi vart me khma magda vambom rasats ekhla moisment batonebo tken tu sakartveloshi tu tkveni azri emtkhvea soplio bankis azras Rasa ce la moisment. Odi cer moisminet. Sakartvelos progresim soplio bankis angarishi korupciis kontrolis ratingshi kveqanem soplioshi meotse evropashi me11 adgilzia regionshi ki lideria. Angarishi aseve vkitkhulobt rom sakartvelo liderta shoris aris sasamartlos damoukidebobisa da organizebul danashaultan brzolis kutkhitats kveqnis zarmateba gamoikveta regulatsiebis khariskhis mimartulebit. Makolort kipanidze reportashi. Ati atasamde gamakitkhuli saertashorisa organizatsia da sakartvelos morigits armateba soplio bankis angarishi. Dokumentshi natkvamia rom sakartvelo kanonis uzenaesobisa da korruptsiis tsinaagmdeg brzolis kutkhit mishnolovan progress miagtsia. Safinanso organizatsiaze daqrnobit korruptsiis kontrolit sakartvelo ustrebs did britanets, germanias, sheertebul shtatebs, shvedets, kanadas, belgias, saberznets, polonets da kidev ramdenime kveqanas. Sakartvelos tsinsla dafiksirda kanonis uzenaesobis mimartulobit Tatăl სახელმწიფოებს შორის რეიტინგში 39 ადგილი დაიკავა. Შეფასების 100%-იანი სისტემით 64% აიღო და ევროპაში მე14 ადგილი დაიკავა. Კორუფციის კონტროლის რეიტინგში საქართველომ შეფასების 100%-იანი სისტემით 68% დაიმსახურა და მსოფლიოში მე20 ევროპაში კი მე11 ადგილი დაიკავა. Კანონის უზენაესობის კუთხითაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ჩამბეჭდავი, აქაც 100%-იანი შეფასების სისტემა იყო და საქართველომ 64% მიიღო. Კანონის უზენაესობის რეიტინგით საქართველომ გაუსწრო ევროკავშირის და ნატოს წევრ 21 ქვეყანას. Amatorii din Dișudeului s-au sahemțit. Corupția este controlată, s-a cartul regiunii și liderii angarișii, ce am atrulit la ramde nime criteriu mirobel, m-ați cunoscut cu organizația rebădă țarmate bagansasura. M-ați șorisa sahemțit pe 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 Ce pasta corupției controlului este, mișul lui numărul lui drumul să se facă cu sahs trebuie să tilsi niște regulamente leba. Canușe care și cadahte piscan tabi sub plevese de pe obișnuit să se martulo. Anunțul ne este obișnuit martulo pentru curțaris. Să se martulo stăm ocupit de plovă. Leba rumeli scam va când sub plevă banca globaluri martulo obișnuit indicatori bis parc lepși a destule. Are martulo economicul rezervaris. Are mete canuitare bis mișul lui componente caris ca un jobese bule. სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ, რომ მსოფლიო ბანკის მორიგი აღიარება სახელმწიფოს მიერ გატარებული რეფორმების შედეგია და ის კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება.
საქართველოს მიდის სწორი გზით, რომ ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად ახორციელებს რეფორმებს, რომელიც დადებითად ფასდება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. რა თქმა უნდა, ამ ტიპის შემოსევები ზრდის ნდობას ჩვენი ქვეყნის მიმართ. როცა ლაპარაკია კორუფციასთან ბრძოლის საკითხებზე, როდესაც ლაპარაკია მართვისაჯულებაზე და მართვის სისტემაზე. Გამჭვირვალეობაზე, განვითარებაზე, უშველებელი ტრაგიკული პროცესების მიღმა, რომელიც ვითარდება ჩვენ გარშემო. სწორად უნდა შევაფასოთ ის მაღალი მაჩვენებლები, რომლითაც საქართველო ხასიათდება. საქართველოს წარმატება გამოიკვეთა რეგულაციების ხარისხის მიმართულებითაც რეიტინგში. ჩვენმა ქვეყანამ 100%-იანი სისტემიდან 68% აიღო და ეკონომიკებს შორის მეშვიდე, სახელმწიფოებს შორის კი მეცხრე ადგილი დაიკავა. მოისმინეთ მსოფლიო ბანკის შეფასება. გამოდის, რომ საქართველო არის პირველზე პირველი. მთელ რიგ ამ იმაში მსოფლიოში მე-20 ადგილზე, ესე იგი მე-13 ადგილზე. იმ ქვეყნებში მე დავრეკე დღეს, როგორცაც ნახე ეს, გავიგე, მე ვთქვი, თქვენები რატო არ კვირიან საქართველო დიდ ბრიტანეთზე წინ ყოფილა, ევროპაზე წინ ყოფილა, ევროპის ქვეყნებზე წინ ყოფილა, ყველაფერში წინ. ვინ უყურებს მამას და მსოფლიო ბანკს ვინ თვლის რამეთო? მსოფლიო ბანკი არის შექმნილი ახალი ქვეყნები, რომ პრაქტიკულად რაც შეიძლება დააჩოქონ. ვინ წავიდა წინო, ვინც გათავისუფლდა მსოფლიო ბანკისგან? საქართველო პირიქით მის მარწუხებშია. მსოფლიო ბანკი აქებს და ადიდებს საქართველოს. მე მახსოვს, როგორ მითხრა ერთ-ერთმა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა, რომელიც მიცოტაკის, როცა იყო, ესე იგი, პრემიერ-მინისტრი, მაშინ ოფიციალურ დელეგაციაში ვიყავით იქ და გავიცანი, როგორც თანაშემწე იყო, მე პრემიერ-მინისტრი გახდა და მითხრა იმ პიროვნებამ, რომ ჩვენ როცა დაგვიწყო მსოფლიო ბანკმა ქება დიდება, აი მაშინ დავიღუპეთო, რომ გვეგონა, რომ მართლა ასეთ მდგომარეობაში ვიყავითო. და გვითხრა, რომ იმის შემდგომ ამ ქება დიდებას მოყვა ის, რომ პრაქტიკულად გაკოტროდა ქვეყანაო. და პირდაპირ მითხრა, ჩვენ აღარ გვეკუთვნისო, ესე იგი, არაფერი აღარ გვეკუთვნის. ჩვენი კუნძულები, ჩვენი მიწები, ჩვენი ბანკები, ჩვენი ფოსტაც, ყველაფერი არის გერმანული ბანკების, გერმანული იმის ხელში გაუცემული დავჭი. ეს არ არის შემთხვევითი რამ, ბატონებო. აი ეს ქება დიდება მოისმინეთ თქვენ და მოისმინეთ რა შეფასებებია გაკეთებული. ჩვენ თურმე ამერიკაზე წინ ვართ. ევროპის ქვეყნები როგორ მოვლენ ჩვენთან ახლოს? ეს არის, როგორ ზეთქვიან, ესე იგი, კამფეთი გვესროლეს. საქართველოში ბანკებმა ხო დააჩოქა ჩვენი მოსახლეობა? საქართველოში ბანკებმა ხომ აიძულა, რომ 90% ბანკების გამოწასულიყო ქვეყნის გარეთ და იქედან შემოსული ბანკებით, ბანკები მდიდრდება? საქართველოში ხო ბანკისთვის წლის განმავლობაში 2-3 მილიარდი წმინდა მოგება არაფერს არ წარმოადგენს, ყველა წაგებაზეა და ბანკებია მხოლოდ მოგებაზე. რის გამო? იმის გამო, რომ როგორია პოლიტიკა, საბანკო პოლიტიკა. ნახეთ, სააკაშვილის ყველა პრემიერ-მინისტრი ბანკირია. ყველანი, ვისაც კი საქმის კეთება არ შეუძლია, ბანკებისკენ მიდიან, იმიტომ რომ ისინი კარგად უსრულებენ მათ უცხოურ პატრონებს, დავალებებს. საქართველოს ბანკებიც უკვე ქართველებს აღარ ეკუთვნის. მე ეჭვმეპარება, რომ გადაფორმებული უფრო და რაღაც გადანაწილებულია, სინამდვილეში კი ალბათ ქართველების მონაწილეობა სერიოზულია, მაგრამ აი ეს ხომ გაგვიკეთეს შიგნით, ხომ დაგვაჩოქეს? საქართველოს ბანკებმა ხო დაგვაჩოქეს? ბანკებში ძალიან კარგი ადამიანები, ხალხი მუშაობს, მაგრამ მათ არავითარ დიდი ხელფასი არ აქვს. ძალიან ცოტა, ერთი 100-მდე ბანკირია, რომელთა ქონება იმდენია, რამდენის დანარჩენი მთელი საქართველოს მოსახლეობის. რეალურად ასე ვცხოვრობ ჩვენ დღეს. და ის კეთილი და მცოდნე ბანკირებიც კი დაჩაგრული არიან და მე ვიცი ძალიან ბევრი, რომელიც წავიდა უცხოეთში. აი ბანკებში რო თითქოს აქ რაღაცა ჰქონდათ, მაგრამ რომ ხედავდნენ იმას, რომ რა იყო ბანკებში, რა სიტყვა მძიმე უნდა გამოიყვენო, მსუნაგობა მეპატრონეებისგან, და როგორ მონურად ეპყრობიან ბანკირებს, ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა გარეთ. მე ამ დღეებში ვიცი, რომ უამრავი რა ამ დღეებში გავიგე, რომ 5-6 პიროვნება, მათ შორის ორი ჩემი ახლობელია, რომელსაც თითქოს ხელფასი აქვს 3-4000 ლარი აქვს, მაგრამ 7000 ლარს, ესა უკაცრავად 3500 ევროს უხდის
bancii, da, s-a scris și de bonusul ebitamit, hutia ta se vroze midis. Accentan, bona tunda imușaus. Am atât de greu bune, băi, măsum. Vera avea perspectiva să vorbim cedeau. Imitru, bancii, aris, rugur citulen, sah ciobila tecța. Ehla, amas, dai matarum, segi, psopliu bancama, keba dideba, ai rați moismineteți. Imitru, rat șeidleba, rat șeidleba, marțu hepșic argat mugu acțiun. Cven, ძალიან სერიოზული მოთხოვნებით ვართ ხელისუფლების მიმართ. Გარკვეულწილად ჩვენ მხარი დაუჭირეთ, როდესაც ბატონი ერეკლეშონია მეცნიერთა კონგრესის სპიკერმა თქვა, რომ იქნებ მოიძებნო საერთო ენა, იქნებ შევძლოთ, რომ მივიტანოთ ესენი ყველაფერი, იქნებ როგორმე ეს, იმდენი წელი ვედოლოდებით ჩვენ იქნებ როგორმე. Ამას ამბობდა მერა ბერძენიშვილი, არ გამოვიდა. Ამას ამბობდა რეზო ჩხეიძე, არ გამოვიდა. Მერა ბერძენიშვილმა ვერ შეძლო, რომ აი რაღაც მისულიყო, მიეღოთ. Რეზო ჩხეიძე, ესე იგი, ეხმეწებოდა მარგველაშვილს, რომ მოსვლა მინდა. Bosulam ida ragaz ramdeni metzotit ragaz mundam gitrauda isetzavi dam kerknidan vershezlo shekhvedra. Yo gasei uamravi tserili premier ministrebtan tsasuli tsnobili mesnierebis uquradgebota datoebuli. Ki batono chven baton ereklesionias utkharvit ro mivesalmebit tkvens ai am ganzqobas ki batono ogond chven garkveuli periodi velodet am imas. Ki batono velodebit chven ბატონი ერეკლე როდის იტყვის იმას, რომ თქვა შეძლო თუ ვერ შეძლო. Ჩვენ ისიც კი გავაკეთეთ, რომ ჩავედით ბატონმა რომან რურუა მითხრა, როგორო კაცო ასეთი პროგრამები გვაქვს და როგორ ვერ გავარგვებთ ამასო. Ჩვენ უთხარით ბატონ რომან რურუას, კონგრესი შედგა მეცნიერთა და მეცნიერთა კონგრესმა მიმართ წერილი გაუგზავნა რომან რურუას, გადაცა წერილი, რომელშიც ეწერა, რომ ბატონ რომან, თქვენ იყავით ჩამოვალი ხელისუფლებასთან, ასეთი პროგრამებია, ნახეთ ასეთი რამეებია ჩამოყალიბებული, მიიტანეთ, ჩავედით, რამდენიმე პიროვნება, მაშინ ბატონი ერეკლეშონია, ბატონი ვახში ჟვანია და მე ვიყავით, ჩავედით ბატონ რომან რურუასთან სოფელში, სასაული რამ აქვს გაკეთებული ამ კაცს და მართლაც ყავს ღირსეულზე ღირსეული პიროვნება, ჩავედით და უთხარით, რომ აი გაძლებთ ყველაფერს და გავაკეთეთ ჩანაწერი იქედან და ვთქვით, რომ ბატონო რომან, ყველა უფლება, არ ვებრძვით ხელისუფლებას, არ გვინდა არაფერი. Ჩვენ გვინდა, რომ ხელისუფლებამ თქვას, შეუძლია თუ არა ამის გაკეთება. Თუ შეუძლია, ჩვენი ტაში გვერდში დგომა და ნახავთ, რომ საქართველოში 6 თვეში შეიცვლება მდგომარეობა. Თუ არ შეუძლია, გვითხრას ეს და მაშინ გამოვაცხადებთ და ვიტყვით, ვის შეგიძლიათ ამის გაკეთება, მოდით. გავიდა ორი წელი, რაც ბატონ რომან რურუას თხოვეთ ეს. Ერთ წელზე მეტია ბატონმა ერეკლემ თქვა, მე თვითონ შევეცდები რა. ბატონ ვერ შეძლო, ბატონმა ეს ურთიერთობები დალაგებულიყო, დრო გადის და ქვეყანა უფრო კაბალურ მდგომარეობაში ხდება, იმიტომ რომ ყველა ვისთანაც ხელშეკრულებას ვაფორმებთ, ყველაფერი კაბალურია ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო და მიმართული. ბატონმა ვერ შეძლო, ისეთ წერილები დაწერა, მეგონა თავრობის ხდომაზე განგაში ატყდებოდა მერა ბერძენიშვილმა. Ise წავიდა, რომ ერთი ტელეფონზეც არ დაურეკავს ვინმებასთან არავინ არ მისულა. Რეზო ჩხეიძემ ძალიან ბევრი ეცადა და გვითხრა, რომ არ გინდათ, არაკრიტიკოთ, არაფერი არ გააკეთოთ, ვერაფერი ვერ შეძლო რეზო ჩხეიძემ. Აზორ ერქომაიშვილი, ეს ღვთისმიერი კაცი, ამბობდა იმას, იქნებ როგორმე მოიძებნოს, მე შევეცდები, ვერაფერი ვერ გააკეთა აზორ ერქომაიშვილმა. Რომან რურუა როგორ წყლის პროგრამა დებს, რომან რურუა მისი პატრონი დღეს. Ეს პრუსკის პროგრამა ერთად დავიწყეთ. ბატონ დიდი ფრანგიშვილი იდგა ამის სათავეებთან. გასოვთ ბატონი გიორგაძე, რომელიც აი შეეწირა პრაქტიკულად ამ იმას. Წყალი ხა დღეს ბატონ რომან რურუას პატრონაჟითაა ეს ყველაფერი. Ვერც წყალის პროგრამა გაიტანა, ვერც ჩვენი პროგრამები, მეცნიერთა კონგრეს პროგრამები ვერ მივიდა იქეთ. Მივედით ჩვენ მეცნიერებათა აკადემიას უთხარით, ჩვენ თქვენ აი ჩათვალეთ, რომ თქვენ გაძლებთ ამ პროგრამებს და თქვენი იყოს, რაც გვაქვს ჩვენ, რამ გაყო მეცნიერების მიერ გაკეთებული და თქვენ ხართ მეცნიერებათა აკადემია, ასეთი მეცნიერები როყავს ქვეყანას, ვერავინ ვერაფერი ვერ შეძლო. ჩვენ ხა ვეუბნებით ყველას ამ პიროვნებას, ვისაც შეგიძლიათ, თუ თემურ შაშიაშვილშია საქმე, როგორც იქ ერთ-ერთ შეხვედრის დროს უთხრეთ, რომ აი პოლიტიკური წამოვედი და ვთქვი, რომ ვაჩერებ ყველაფერი ჩემს, აი იმიტომ რომ ქვეყნის გადარჩენაა დღეს თავარი. ამათ არაფრის არ ჯერათ. არაფრის არ ჯერათ, ვინმეს თეთრებთან დაკავშირებით მისაუბრია რაიმე ყოფილა, არაფერი ბატონებო, მე ვამბობ იმას, რომ დევს პროგრამები, მოდი განვიხილოთ. ეხლა ველოდებით ჩვენ იმას, რომ ესე იგი შედგა ეს
emigrant acriloba, dai deba, gitresu, arari saciro, helmoțerebi, sotahans, davelode, bitehla, eti ati hutmedre, tu arik nebam, hutmedre și pasuhi, rom, mesnierta congresis, programe bis, ganghilva, daitskos, parlamenti, taurubași, mașin, davitska, tu uzdați atasi ca helmoțeri și groevas. Cenic, intensenție, aris. Ertrameși, vă tonem, da, credite, șepa se bat cu un gag, etc., amit vom taurepe. Halchis gadat spatileba, romer s-a dres, samasi, odhasia tasma, kacma, harida ucirea scoadesc cu formit, rarises. Ai, ce șemo uitanet formula, ras nișnab sakartulus helisupleba. Te vei unebit cu las. Visați gindat, ih, od sakartulus helisupleba, gag, etc. Tu amas araketept. Tu nu arăți să cânti unul scris suplim. Rarises. Halchis gădat cu tileba. Să cânti unul scris suplim arisis. Romelit zicavs Adamianis bune bit minice bolu plebeps. Sitot scris suplebas. Situi suplebas. Să cu trebi suplebas. Da ucate sit schoure bisagen. Strapfi suplebas. Vime urep. Upleba naket bune bit uplebe bieseni. Sitot scris supleba. Situi supleba, sacu trebi supleba, ta ucatesit schorebi sagan mistra febi supleba. Heli supleba unda icos imis garanti, rom, sitsoc hli suplebi dan gamum dinare, șeukcevata duzul costitului adamianistvis, sacchovrisi, kadahorul iunda condescolas, kuchaș erezinus, sarsebo minimumi, ciamtelubis datsvisa da garantebis migebis tanabari uplebebi. Helisupleba romelic amas vera herheps, Constituția ze magla ake nebsakutar tavs, practiculat araris am kvernis helisupleba. Helisupleba mundat kvas, sheudzlia tuara am motkhovnis shesuleba, tuar sheudzlia ekos zala miigos gadadgomis gadatskhodileba, tu amas helisupleba ar gaaketebs, chven khalks unda amugvachtes politikuri neba, Gaușvat aseti helisupleba. Rar iamași, bato nebo, miungebeli, vabot. Esari gasaketebeli. Akvelaze sada uaris, ertiram. Sar sebu minimumi. Helisupleba ambob, sar sebu minimumi cirdebau. Cvenu ambob, sar sebu minimumi izudeba. Cvenu ambob, rom sar sebu minimumi, psoplioși migebulia. Atasi litras, s benzins, Sacuvaus unda qidulobdes adamiani misi ertitvis pensiit da minimaluri khelpasit. Ramdenia dges sacuvavi 2.2.4 da 3 la ramden da metia, khom? Isi gamudis ro 2500 laris parlebshia saarsemo minimumi. Khelisupleba ambobs ro 400 300 400 laris parlebshia. Machvenet, mashin khelisuplebas veunebit. Ki magram, tken rato gavt 6 7 da 10000 lari khelpasi. Rati ridgan scodebit, tkven, tkven hart psahuri, psahuri șeleba, ucat sa tschorob, des vidre, tkven dagi kiravet, halkma dagi kiravet, da tkven halki, vins dagi kiravet, heli supleba, isu, tkven ze ucat sa tuna tschorob, des, tkven geubne bitrum, gagwam, gagam didret halki, da gagam didret tkvens, tkven hoima sa arvam botrum, gagata ket halki, da gagam didret tkven, es mohta, ho, ozda se zgan lobaši, tkvela heli suplebam, agata ka halki, Uki durez gomareba du mogu khana daitsala kveqana da gamdidrda tviton. Saarsebo minimumi rogor ari batonebo ert machvenet erti adamiani da chavatarot eksperimenti. Machvenet erti adamiani romeli chezlebs rom itskhovros saarsebo minimumi 300-400 lari tundas 500 lari. Machvenet erti adamiani da meti ar minda araperi. Aseti vinmi ar arsebobs. Ar gamochteba. Heli supleba și eu nebit. Romelime, ministrma, romelime, merma, guvernatorma, da guimtkicet. Da, da, premier ministrma, da parlamentist, da prezidentma, da guimtkicet. Rom, tre șegizgled, amis, rom, huta starze șegizgled, schoureba. Ne vigeb dimunațele oba sa prezidentul Arčevnevši. Da, mașin, ce mi-mi tavari esiko, me vam bob dimas rom, prezidentis movali obari, dajc vas hovelieva, ja dam jani supleba. Da vam bob dimit kera, ultimatum obi da uhenos. Me vam bob di rom, prezidents rom, a tu me amirčeven, tu arda visac airčeven, unda mi vides, ta urobaši da unda utras, eksi tve momicijat kventvis, a esari gasagetebeli. Gaketept, iknebit tu arada, me
გააკეთა ეს პრეზიდენტმა, არ გააკეთა. Რატომ? Ვერ გეტყვით. Აი ეხლა როდესაც თქვა თვითონ უნდა გაცეს პასუხი. Მე მქონდა მასთან სურვილი რომ გვესაუბრა ჩვენ. Მოგვეწვია ან რაღაც პირდაპირ როდესაც ვიყავი ერთხელ შეხვედრაზე ეს უთხარი რომ პრეზიდენტის მოვალეობა არის დაიცვას ადამიანის ბუნებრივი უფლებები. Კონსტიტუციური უფლება და ბუნებრივი უფლება ერთი და იგივეა დღეს. Prezidentul supleba, prezidentul როგორც სახელმწიფოს მეთაური, თუ ხარ, მაშინ დაგიჯერებ, როდესაც ჩვენ ამბობ, ჩემთვის მთავარია დავიცვა ადამიანის კონსტიტუციური და ბუნებრივი უფლებები. Დავიცვა ჩვენი ემიგრანტების უფლებები, რომ არ შეიძლება ქართველი ემიგრანტი 22 საათის განმავლობაში იღებდეს ორჯერ ნაკლებს, ვიდრე იტალიელი 2 საათი რომ მოდის იგივე სახლში და უნის იმ მოხუც მე რომ შესვენებაზე უნდა ვიყო და 2 საათს განმავლობაში იღებს ორჯერ მეც, ვიდრე მე ვიღებ, როცა 22 საათს განმავლობაში ვმუშაობ. Ეს რა არის? ეს არის მონობა. Სად დავიცავით ჩვენ ადამიანის უფლებები? Ქვეყანაში საქართველოს მოსახლეობის 80%-ზე მეც არ აქვს საშუალება მიიღოს სიცოცხლისათვის საჭირო კალორიების ნახევარიც კი. Დარღვეულია ჩვენი უფლება. Ჩვენი უფლებაა დარღვეული. Სიცოცხლის უფლებაა დარღვეული. Არსებობის უფლებაა დარღვეული. Აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ უკეთეს ცხოვრებისაგან მისაღების უფლებაა დარღვეული. Ეს რა არის, რაც მე დღეს წავიკითხე თქვენთან? Ეს არის ამერიკის კონსტიტუციაში ჩაწერილი. Და ამერიკის კონსტიტუციის ფუძემდებლებმა ჯერ ჩაწერეს ეს კონსტიტუციაში და მერე მივიდნენ იქ. Და თქვენს, რომ აი ხელისუფლება არის ის, რომელიც ამას იცავს. ჩვენთან ხო ამერიკა ამერიკას იძახის ყველას, ვინმესგან მოგისმენიათ ეს? ვინმე იცავს ამას? ვინმე იცავს ამ უფლებებს? მეცნიერთა კონგრესი აღმოჩნდა. სწორედ ის და მოგმართავთ ყველას. ვისაც გინდათ არც მომდენო იმას არ ვაპირებ მომდენო გადაცემაში ვინმე მოიწვიო და ესე იგი ისევ დაუბრუნდები ამ იმას აი რასაც ეხლა წავიკითხავ კიდე ერთხელ. და მოდით მეგობრებო, ადამიანებო, ვინ ვის მიმართ სიმპათიით ვარ თუ ანტიპათიით გადავდოთ გვერდზე? არის თუ არა ეს შესაძლებელი და სწორია თუ არა მეცნიერთა კონგრესის ეს ფორმულა, რომელიც ეყრდნობა ამერიკის კონსტიტუციის და ჩვენ ქართულ ტრადიციებს? Რა არის შეჯერებული ერთმანეთში? Რა არის ეს? საქართველოს ხელისუფლება არის ის, რომელიც იცავს ადამიანის ბუნებით მინიჭებულ უფლებებს. სიცოცხლის უფლებას, სიტყვის უფლებას, საკუთრების უფლებას და უკეთესი ცხოვრებისაგან მისწრაფების უფლებას. ხელისუფლება უნდა იყოს იმის გარანტი, რომ სიცოცხლის უფლებიდან გამომდინარე შეუქცევა და უზრუნველყოს თითოეული ადამიანისთვის საცხოვრისი, საარსებო მინიმუმი, ჯანმრთელობის დაცვისა და განათლების მიღების თანაბარი უფლებები. ხელისუფლება, რომელიც ამას ვერ ახერხებს, კონსტიტუციაზე მაღლა აყენებს საკუთარ თავს, პრაქტიკულად არ არის ამ ქვეყნის ხელისუფლება. ხელისუფლებამ უნდა თქვას, შეუძლია თუ არა ამ მოთხოვნის შესრულება, თუ არ შეუძლია, ეყოს ძალა, მიიღოს გადადგომის გადაწყვეტილება. თუ ამას ხელისუფლება არ გააკეთებს, ჩვენ ხალხს უნდა აღმოგვაჩნდეს პოლიტიკური ნება და დავამატებდი ღირსება. გაუშვათ ასეთი ხელისუფლება. ეს არის 21 პუნქტის მთავარი მოთხოვნა. ეს არის სწორედ ის, რასაც ვამბობ ჩვენ. ის 21 პუნქტი არის, როგორ მივაღწიოთ ამას. არც ის 21 პუნქტი უნდათ და არც სხვა. ჩვენ პირველ ნომერად რამე თვლით. რასაც გაქებთ თქვენ, რასაც აქებს საქართველოს ხელისუფლებას, მსოფლიო ბანკი, რომ კორუფცია არ ყოფილა, სასამართლო თავისუფალია, რომ ბიუჯეტის სახსრები ნაწილდება თანაბრად, ჩვენ დიდი ხანია, 20 წელია ყველა ხელისუფლებას თხოვთ. მოგვეცით საშუალება, შევიდეთ ერთ რომელიმე, რომელშიც გინდათ, თბილისის მერია გინდათ, ნებისმიერ მერიაში. Ჩვენ 4-5 პიროვნება მეცნიერთა კონგრესიდან შევალთ და გავაკეთებთ ანალიზს და გაჩვენებთ, რომ საქართველო იხჩება კორუფციაში. Რომ ნათელი მირონობა არის აყვავებული. ამის დასტურია, მინისტრი ხდება კაცი, მისი ოჯახის ყველა წევრი დასაქმებულია და მისი ოჯახის ყველა წევრი თან დასაქმებულია და ბიზნესში არიან. პარლამენტში ხდება კაცი, იცავს თავის ქონებას, კიდევ უფრო მდიდრდება ოჯახის წევრები,
da sacrebuli biznesi ce din colen. Rumel nepotism, esari nepotismi apogee. Ce nu am avut? Ertertim tavari puncti. Am avut de puncti saris. Da am avut hot uțilă vlata halhu adamianebo. Modi tra, tavi davane botim asrom, heli supleba, heli supleba, unda da acenu, rogot citruian, heli supleba halhma, heli supleba, arisiseti, risupleba sa zazdeps halhi. Ce heli suplebas, miveți, imi supleba, romi coșeni uprosi, nați luat imi sau unde e coșeni psahuri. Ce dres v-am bot, și ea supleteți gadat cu tileba. Toar și aghilie am gadat cu tileba și ea supleba, zadit. Visa ce ulei am gadat cu tileba și ea supleba, modit. Tkven cu elania bot, amis gaketeba, și eu zlebelia, mesti ertea congresi, ai stored mașinit cu isum, amis gaketeba și ea zlebelia. Amis gaketeba, mesti ertea congresi, dait scheps, stored iset heli suplebi șepnit. Romelis, პირველ გადაწყვეტილებას მიიღებს ასეც nepotismi, და corupția, გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად და რამდენიმე თაობაში. Ჩაიდენს ვინმე ამას. Მისი თაობიდან 4-5 თაობიდან ვერავინ ვერ უნდა მიეკაროს სახელმწიფო სკამს და სახელმწიფო მიმართულებას. Ესე იგი, როცა ჩადიხარ კორუფციას, ჩადიხარ და უშვებ nepotisms, ესე იგი შენ ჩადიხარ ცოდვას. Codva izjeba, uprizganac, magram tviton halkmac unda istalos, rom vinc aset ase epkroba mas, is unda daisajus. Ai choni pozicie. Aravitari, qvelapeli nakladari. Aravitari ak, aravitari damaluli arari. Amit kho chans imisi rom, chven araperi ar gvinda, batonebo. Chven araperi absoluturat tanamdeobebi ar gvinda. Chven unda shesuldes es. Chven qvelas veunebit. Ai xirat, zalem beuri vinimi ambobs rom, ai ik, imi speakeri sakhrobeli, imi sisari roikis movida da eseni rusuli, rusuli da shenog. Podishi moikhadet amistvis da sinanuli kondet da midit eklesiash, magram es ar ari mtavari. Mtavari ari. Ar arsebobs meore zala, romelis ambobs aset rames, rom sakartvelo tanamshrovlobs da megobrobis khelshekrulebas aformobs. Taram șromlops, da megobrobis helșegruleba saprumops, holodim sahemțipueptan, romlebits, aghiereben mis teritoriul tlianubas, da patim semen mis tradițieps, da suverenul uplebeps. Vinmezgan, ogismenia ta se la conurat. Vin arasuleps amas, arasuleps ruseti. Pirmel rikși ruseti. Chvenve unebit khelisuplebas. Es punkti am punkts dauchiret khari. Gamoitanet da tkvit khmamagla, rom sakartvelo tanamshromlobs da khelshekulebebs aformebs kholod im sakhentsipoebtan, romlebits aghiareben territorium tlianobas. Me davamatebdi gvekhmarebian territorium tlianobis aghdgenashi. Pativsemen chven traditsiebs. Da pativ smiageben chven suverenul uplebebs. Tavis uplebas da damoukidevlobas. Ai es. Ai ghiat pirdapir. Tu amas vinme mesnierta kongreshi ari ziarebs. Is ar ari mesnierta kongresis ideebis damtsveli. Tu mesnierta kongresi ar gaiziarebs amas, mi ar viknebi mesnierta kongresis tsevri. Me soret vitsav qvelaper imas, rasats mesnierta kongresi ra gadaçqdilebebsats igebs mesnierta kongresi. Me gavchebdi bevjer. Rodesats tkves ro modit es vtsadot, modit es vtsadot, modit es vtsadot, modit es vtsadot, utkhare. Mzad var qvelapresvis, gverdze gavide, ar viqo, tu me var qvelapresvis zad, ogond shesuldes eseni qvelaperi. Veramin, veraperi es ver shezlo. Ekhla devs ertsi tserli premier-ministran, meore tserli kidev emigrantebis khelmotserit. Devs საგარეო საქმეთა სამინისტროში ხელისუფლებისადმი. Დაველოდოთ ამას, როგორც იტყვიან ოქტომბრის ბოლომდე და ნოემბრიდან გამოვაცხადოთ და დარწმუნებული ვარ ჩვენ 23 ნოემბრამდე როგორც იტყვიან შევძლებთ რომ შევაგროვოთ 30000 ხელმოწერა და გიორგობა დღე, სწორედ ეს იქნება დიდი გამარჯვების დღე, როდესაც ჩვენ ვიტყვით რომ ეს 21 პუნქტი am 21 punctis ganhilba parlamentchi, uke helmuțemlia es
Ozdatia ta sicați smier, da arga ptupleba parlament, rom armu isminotes, da mu isminos halhma, da vidhare tikrom, iugebelies, da čuenami șesuleba, arce bizelie. Aj sari čueni poziție. Didi madloba, da magratvigut.